პირისპირს ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად. 2 ოქტომბრამდე 2 დღეა დარჩენილი მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნები საქართველოში პოლიტიკური ბრძოლის და დაპირისპირების ნამდვილ არენად იქცა. პრინციპში ახალი არაფერი გვინახავს ისე როგორც საპრეზიდენტო თუ საპარლამენტო არჩევნებამდე. წლევანდელი კამპანია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თუ გადავხედავთ არის თვენახევარი იყო საკმაოდ დაძაბული. ოღონდ ძაბავდა ძირითადად ოპოზიციური პარტიები, მმართველი გუნდის კანდიდატი კი პროგრამას და დაპირებებს გასცემდა და ხვდებოდა ამორჩევლებს. მოკლედ, ჩვენ ამ მიმართულებით ვისაუბრებთ, თუმცა შევეხებით ბოლო დროს განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებზე ბრძოლა წესების გარეშე, რომელსაც ყოველდღიურად ვაწყდებით. კახა კალაძე, თბილისის მერობის კანდიდატი და მოქმედი მერია ჩვენ გაცემს სტუმარს. საღამოშვიდობის მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ მაყურებლის პირისპირ. ბევრი საკითხი არსებობს, ბევრი თემა არსებობს, თუმცა ვიცით, რომ საკმაოდ გადაღლილი ხართ თქვენც და მძიმე წინასაარჩევნო კამპანია იყო, მძიმე იმ თვალსაზრისით, რომ რეჟიმი არის საკმაოდ რთული, მაგრამ მაინც უნდა ვისაუბროთ ყველა საკითხზე. გადაღლილი ნამდვილად არ ვარ, ძალიან შემართებითა ვარ, მინდა გითხრათ და მზად ვარ ნებისმიერ შეკითხვას ამოწურავი პასუხი ძალიან კარგი. მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ, რაზეც მე შესავალში ვისაუბრე. აი ამ თვენახევრის განმავლობაში რა აჩვენა წინასაარჩევნო კამპანიამ. გასაგებია კვლევები, რომელზეც ჩვენ გვექნება სრულობისას საუბარი, რამდენად უპირატეს მდგომარეობაში ხართ, მაგრამ როგორი მდგომარეობა კონკურენტებთან კონტექსტში და ასევე მოქალაქეებს, როდესაც ხვდებით განწყობები, რაც ხვდებათ ადგილს. პირველი რაც მინდა აღვნიშნო, ერთადერთი პოლიტიკური ძალა გახლავთ პარტია ქართული ოცნება, ვისაც აქვს რეალური ხედვა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით. მე როგორც თბილისის მერობის კანდიდატ საზოგადოებას წარუდგინე ჩემი საარჩევნო პროგრამა მეტი სიცოცხლე ყველა უბანში, რომელიც შედგება 6 ძირითადი მიმართულებისგან და მთელი ამ კამპანიის განმავლობაში მაქსიმალურად შევეცადე გამეშალა ეს მიმართულებები კონკრეტული პროექტების მიხედვით თუ რა გაკეთდება მომდევნო 4 წლის განმავლობაში. როგორი ხედვა გვაქვს, როგორი წარმოგვიდგენია ჩვენი დედაქალაქი, როგორი უნდა იყოს, რა უნდა გაკეთდეს კონკრეტულ რაიონებში, რა უნდა გაკეთდეს კონკრეტულ უბნებში. აი ეს საინტერესებს მოსახლეობას და ერთადერთი გუნდი ვიყავით ჩვენ, ვინც რეალურად ესაუბრებოდა არსებულ გამოწვევებზე, არსებულ პრობლემებზე, ასევე ძალიან ბევრი ქონდა სალაპარაკო გაკეთებულ საქმეებზე, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო და ზურგს მიმაგრებს ამ საარჩევნო კამპანიის დროს და ვესაუბრებით მხოლოდ და მხოლოდ მომავალზე, ასევე ვსაუბრობთ პრობლემებზე, არ გვიჭირს ამაზე საუბარი, ყველა არსებული გამოწვევა ვიცით რა აწუხებს თბილისის მოსახლეობას და გვაქვს კონკრეტული გადაჭრის გზები რა უნდა გაკეთდეს. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ გამოწვევებს, თუმცა როდესაც თქვენ ამბობთ, რომ პროგრამაზე ელაპარაკებით ყოველდღიურად ბევრი შეხვედრა გაქვთ, ჩვენ რასაც ვაშუქებთ, ვუყურებთ, არა მხოლოდ თქვენ შეხვედრებს, ჩვენ ოპოზიციური პარტიების შეხვედრებსაც ვაშუქებთ, სადაც ძირითადად საუბარი არის 2 ოქტომბრის შემდეგ არსებულ ვითარებაზე და ისინი ხმას ითხოვენ მხოლოდ იმაში, რომ შემდეგ მოახერხონ ქართული ოცნების დამარცხება და ამ ყველაფერს ბრჭყალებში დაარქვეს რეფერენდუმი, ხო? თუ არც ერთი პარტია არავის არაფერს არ პირდება, გარდა იმისა, რომ თქვენ და თქვენი კოლეგები აღარ უნდა იყოთ ხელისუფლებაში. ამ შემთხვევაში არჩევანი არ აქვს ამორჩეველს, გასაგებია, ბევრად უკეთესი გარემო რო იყოს საარჩევნო. ჩვენ დღეს მხოლოდ ვისაუბრებდით გეგმებზე, მაგრამ ძიმე პოლიტიკური ფონია იგივე თქვენი ოპონენტებიდან. თუმცა საარჩევნო გარემოს ირაკლი რაც შეეხება, ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 7 გარემოში მიმდინარეობს, თუ არ ჩავთვლით იმ რამდენიმე კონკრეტულ ფაქტს, რომელიც სამწუხაროდ მოხდა და ვიცით ჩვენ ეს დესტრუქციული პოლიტიკური ძალა რას წარმოადგენს, რა მეთოდებს იყენებს, რა არის მათი ხელწერა, ეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ვიცით, საზოგადოება მიიცის. რა შანსი რჩება ოპოზიციას? აი აქეთკენ მიმყავდა. ოპოზიციას არანაირი შანსი არ აქვს ამ არჩევნებში გამარჯვების, ერთადერთი პოლიტიკური გუნდი, ვინც გაიმარჯვებს ყველა რაიონში, გაიმარჯვებს ყველა ქალაქში. და საკრებულოში იქნება უმრავლესობით წარმოდგენილი ეს გახლავთ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. არ იფიქროს ვინმე რომ რაღაც ტრაბახობდა სიტყვების რახარუხით ვარ აქ მოსული. ამის თქმის უფლებას და შესაძლებლობას მაძლევს ის განწყობა და ის დამოკიდებულება ჩვენი პოლიტიკური გუნდის მიმართ, რაც არის საზოგადოებაში. აი თბილისში შემიძლია ძალიან ბევრი ვისაუბრო, თუ როგორი თანადგომა გვაქვს, როგორი მხარდაჭერა გვაქვს. აი გავიდეთ ქუჩაში, ნებისმიერ ადამიანს ვკითხოთ. ჩემზე ვკითხოთ ჩვენს გუნდზე, გაკეთებულ საქმეებზე, სამომავლო გეგმებზე, როგორი რეაგირება ექნება საზოგადოებას. ოპონენტები, ეს შეიძლება ყველას არ ეხებოდეს, მაგრამ აი ეს დესტრუქციული ძალები არჩევნების გარდა და საარჩევნო პროგრამის გარდა საუბრობენ ყველაზე და ყველაფერზე.
არა და ხალხს აინტერესებს რა გაკეთდება მის კონკრეტულ უბანში, რა გაკეთდება რაიონში, კონკრეტულ მის საცხოვრებელ ქუჩაზე და ასე შემდეგ. ერთადერთი გუნდი ვართ, ვინც საუბრობთ კონკრეტულ საქმეებზე. თუმცა 2 დღეა დარჩენილი არჩევნებამდე და რამდენად არსებობს იმის შანსი ან აქვს შესაძლებლობა ოპონენტებს, რა თქმა უნდა, ყოველას არც მე არ გულისხმობ, რომ მოახდინონ სიტუაციის არევა, იმიტომ რომ ბევრი მუქარაგო ესმის, ბევრი განცხადება ისმის, წინასწარმეტყვის ნიშნის შეყენება ყველაფერს, ხო? ეს 2 დღე როგორ შეიძლება გავიაროთ? ეკინო ბევრჯერ გვაქვს ნანახი, არავის არაფერი არ გამოუვა, რა ძალიან მარტივად ვამბობ ამას. მე მესმის რომ ექნებათ პროვოკაციების მოწყობის სურვილი მცდელობა, დესტრუქციის შემოტანა, მაგრამ არავის არაფერი არ გამოუვა. იქნება გადაცდომა შესაბამისი სამსახურები მაშინვე მოახდინენ რეაგირებას ყოველგვარი კონცერტების და მოფერებების გარეშე. თავარი ამრევი, რომელიც უკრაინიდან ამბობს, რომ არჩევნების ღამეს ის ჩამოვა საქართველოში. ეს არის ბლეფი ყველაფერი. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი. აი მე გეტყვით დღის წესრიგი როგორი იქნება 2 ოქტომბრის. აი თუ გინდა დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, ხო ეხა პირდაპირ გადაცემა, ჩავიწეროთ ეს ყველაფერი და აი ნახოთ. დაიწყება დილით გაიღვიძა მიხეილ სააკაშვილმა, ეს იქნება პირველი ინფორმაცია. აიღო ჯაგრისი, შედის აბაზანაში. აი მიხეილ სააკაშვილი საუზმობს, მიხეილ სააკაშვილი გადის სადილზე, მიხეილ სააკაშვილმა ჩაალაგა ბარგი, ემზადება გამოსაფრენად, წავიდა აეროპორტში და ბოლოს რა? ბოლოს იქნება დიდი ბოლი. აი ეს არის რეალობა. ეს არის ბოლი, მაგრამ მოხდა ის შემთხვევა, რომ მე-19 თუ მე-20 დანაპირები შეასრულა და ჩამოვიდა. ძალიან მარტივია, არაფერი, ძალიან მარტივად. ხდება შესაბამისი უწყება და მიყავთ იქ, სადაც მისი ადგილია. ის არის დამნაშავე, ის არის კრიმინალი და მოუწევს კონკრეტულ თავის დანაშაულებზე პასუხისგება. ძალიან მარტივად იქნება ყველაფერი. გასაგებია. რადგან სააკაშვილზე საუბრობთ, ჩვენი მაყურებლის ნაწილი შესაძლოა ახლა აპროტესტებდეს, რომ რატო უთმობთ ამდენ დროს, როცა ძალიან ბევრი საკითხია. კი, ხშირად ყოფილა. სააკაშვილი ჩამოვიდეს, კაცო, რა პრობლემაა? ჩამოვიდეს, ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მოყვება შესაბამისი რეაგირება ძალიან მარტივია. თუმცა ნაციონალური მოძრაობა, იგივე სააკაშვილი ყოველთვის რატომღაც მომართულ პარტიას, იგივე საზოგადოების ნაწილს აშინებს დასავლეთით, ევროკავშირით, რომ აქვთ განსაკუთრებული მხარდაჭერა, არავინ აღარ ენდობა ქართულ ოცნებას და ასე შემდეგ. დღეს მაგალითად ბევრი განცხადება მოვისმენთ და წინა კვირებში იგივე ევროპარლამენტარების, ხო, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ისინი დაიღალნენ უკვე, რომ რაღაც მედიატორის როლი ითამაშონ და ასე შემდეგ და ის არ უნდა ჩამოვიდეს და არ უნდა არიოს სიტუაცია. ასეთ ადამიანებს დღეს თავად მიხეილ სააკაშვილი წარმოუდგენელი სიტყვებით ლანძღავდა, ვინც განსხვავებული აზრი გამოთქვა. ოღონდ თითქმის ყველა ამბობს, რომ ეს იქნება პროვოკაცია თუ საქართველოში ჩამოვა. რისი იმედი შეიძლება კონდეს მას და მის გუნდს, ან რატომ დგამენ ამ ნაბიჯს და რატომ აშინებენ საზოგადოების დიდ ნაწილს? ხომ არა, არ ვიცი ხა ესეთ გულუბრყვილობები არ იქნებიან, მაგრამ თქვენს წისქვილზე ასხავს წყალს, იმიტომ რომ ყველა ვისაც შეიძლება ეზარებოდეს, ვინ შეიძლება დაღლილია ქართული ოცნების მაქსიმალური მობილიზება ჩვენი მხარდამჭერების, მაქსიმალური მობილიზება იქნება ჩვენი მხარდამჭერების, ვინც მივა არჩევნებზე. შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს, რომ აი კახა ეხა 60%-ს აიღებს, არა მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში ყველამ უნდა ავდგეთ და შევიტანოთ ჩვენი წვლილი ამ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებზე, ერთად ავიღოთ პასუხისმგებლობა ამ ქალაქის მართვაზე, აუცილებლად უნდა მობრძანდეთ არჩევნებზე და დიდი ანგარიშით გავიმარჯვოთ და დავამარცხოთ პირველივე ტურში ეს კონკრეტული პოლიტიკური ძალები, ვისაც აქვს სურვილი ქვეყანაში შემოიტანოს დესტაბილიზაცია და რაღაც გარკვეული დაპირისპირება, რაც ცხადია არ გამოუვა. მე გაცემის დასწრში დავანონსე, რომ რეიტინგებიც ვნახოთ, რომელსაც ჩვენი ტელეკომპანიაც ატარებს, პარტიული რეიტინგებიც არსებობს და ბოლო მაგალითად რომელიც იმედმა გამოაქვეყნა იყო გუშინ, დღეს იყო პარტიული. თუ არის შესაძლებელი ვიზუალური მასალა ვნახოთ და გავყვეთ აი ამ ვიზუალურ მასალას. 53.6%, ხო, მეორე ადგილზე თქვენი ნახევარი 27 აქვს მელიას, მესამე ადგილზე 6.5-ით არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ეს არის ამ დროისთვის არსებული მოცემულობა. თქვენ კმაყოფილი ხართ თქვენი შედეგით და ალბათ აღარ გკითხავთ იმას, რომ რა შანსი აქვს, რომ შესაძლოა გადაგისწროთ ორი შედეგი. გულწრფელად ვიტყვი, ყოველგვარი რაღაც იმეების გარეშე ვარ ძალიან ბედნიერი ადამიანი, რომ ესეთი მხარდაჭერა მაქვს დედაქალაქში. და რა თქმა უნდა, ეს განპირობებულია იმ გაკეთებული საქმეებით, კარგი პროექტებით, რომელიც ამ 4 წლის განმავლობაში მოვახერხეთ და თბილისში ძალიან განათლებული ხალხი ცხოვრობს და ძალიან კარგად ხედავს ადამიანები რეალურად
რა გავაკეთეთ, რისი რა პროექტების განხორციელება შევძელით და ეხლა კვლევებს თავი რო დავანებოთ, ხო? ჩემთვის ყველაზე მაგარი საზომი კვლევით ერთეული არის, როდესაც გავდივარ ქუჩაში, ხვდები მოსახლეობას და ის პოზიტივი, ის დადებითი ენერგია, რაც მოდის ამ ადამიანების მხრიდან, ეს არის ჩემთვის, აი ვერ წარმოიდგენთ, რამხელა ბედნიერება, რამხელა ძალას მაძლევს და მზად ვარ ის რაც გავაკეთეთ ამ 4 წლის განმავლობაში, ამ 4 წლიდან 2 წელი იყო ურთულესი ვებრძოდით პანდემიას. უამრავი პრობლემები მქონდა და პროექტების გაჩერება მოგვიწია დროებით, მაგრამ აი პირდებით მომდევნო 4 წლის განმავლობაში იმაზე მეც გავაკეთებთ, რაც შევძელით ბოლო წლების განმავლობაში, იმაზე მეტ პროექტს განვახორციელებთ და ამ სიყვარულს, ამ პატივისცემას შემოთვილისელებო დაგიბრუნებთ კონკრეტული გაკეთებული საქმეებით. აი ეს კვლევა, რომელსაც ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ მაყურებელს, კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხრიდან ბოლო 24 საათი არის განხილვის საგანი, ამბობენ რომ იმედის კვლევების არავის არ სჯერა, გორბი არის მიკერძოებული და ასე შემდეგ. თუმცა არის მეორე რეალობა. თუ ამ კონკრეტული ოპოზიციური პარტიების არხებს ვნახავთ, სრულიად საპირისპირო შედეგს დებენ და ამბობენ რომ არის მეორე ტური, მელიას საკმაოდ მაღალი რეიტინგი აქვს, ასევე მესამე ადგილზე მყოფ პირს და ასე შემდეგ. საერთოდ არ გამოჩნდება კამპანია არ ჩაუტარებიათ საერთოდ რა რეიტინგებზეა საუბარი, ის რასაც აჩვენებენ არის მიზანმიმართული, მცდელობა არის საზოგადოებრივ აზრზე გარკვეული манипуляცია მოახდინოს. უნიჭო გვარამიას კაბინეტში ნაჯღაპნები არის თუ გინდათ რეალობა არის ეს. და საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს, ვის აქვს რეალური შანსი, ვის აქვს რეალური გეგმა ქალაქთან დაკავშირებით და ვის შეუძლია კონკრეტული პრობლემების მოგვარება და პროექტების განხორციელება. შესაბამისად, 2 დღეა დარჩენილი. დაველოდოთ და 2 ოქტომბერს დაინახავს საზოგადოება, ვის აქვს ხარდაჭერა და თანადგომა. გასაგებია, თქვენ ნაჯღაბნებს ახსენებთ და ერთი ესეთი განსახილველი საკითხი, რომელიც იგივე გვარამიამ და კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა თუ ჟურნალისტებმა დაგეგმეს და შემდეგ ამაზე დიდი დისკუსია ვნახეთ, თითქოს თქვენ ყავდათ იგივე საარჩევნო მიმართულებით კონსულტანტი, რომელიც იყო თუ არ ვცდები 2018 წელს საპრეზიდენტო 18 წელს იყო, ხო? გამოქვეყნდა თითქოს ის გეგმა, როგორც უნდათ გეხმძღვანელად. ანუ რაიმე იქედან არის თუ არა მართალი, უბრალოდ კითხავთ პირდაპირ თანამშრომლობთ თუ არა ამ ადამიანთან ახლაც. არანაირი თანამშრომლობა არ გვაქვს, ეს იყო როგორც თქვენ აღნიშნეთ 2018 წელს ბოლოს, როდესაც ამ კომპანიასთან ჰქონდა თანამშრომლობა ქართულ ოცნებას, ამ საარჩევნო კამპანიაში თქვენ ნახავთ, რომ ჩვენი საარჩევნო კამპანია აგებულია მხოლოდ პოზიტიურ დღესასრიგზე, საუბრობთ მხოლოდ ქალაქთან დაკავშირებით, მხოლოდ მომავალზე, განსახორციელებელ პროექტებზე, მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივი, მხოლოდ და მხოლოდ მშენებლობა, მხოლოდ და მხოლოდ განვითარება, აღმშენებლობა. ეს არის ჩვენი საარჩევნო კამპანია სხვებისგან განსხვავებით. ახლა სხვებზე არ გავამახვილებ ყურადღებას, ეს სამარცხვინო უბრალოდ ის კონკრეტული ტელევიზიები, აი სამარცხვინო მარტივად რო ვთქვა, ნახეთ, ჩართეთ, ჯერ რა კლიპებს უშვებენ, როგორი შეურაცხყოფა, როგორი გადაცემები, ცილისწამება, ჩემზე, ოჯახის წევრებზე, თუ კი რაიმე სიბინძურე შეიძლება ადამიანმა მოიფიქროს, ყველაფერს კადრულობენ, ყველა ზღვარს გადავიდნენ, არანაირი წითელი ხაზები არ არსებობს. ბოლო დღეებში გეუბნებით, იგივე თქვენი ოჯახი არის ამოღებული მიზანში. და ჩვენ ამ ყველაფერს უყურებთ, მე არ ვაპირებდი ხა ამ კონკრეტულ საკითხზე თქვენთვის კითხვის დასმას, მაგრამ ფაქტი არის, რომ ამის პირისპირ თქვენ ეხლა გახართ. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. არაფერი, მე ძალიან მარტივად, მე მაქვს ჩემი გზა, ჩემი სტრატეგია, რა თქმა უნდა, ამ საარჩევნო კამპანიას არ გადაუხვევ და როგორც დავიწყე პოზიტიური დღესასრიგის შექმნა საარჩევნო კამპანიის, ასევე დავამთავრებ ამ საარჩევნო კამპანიას და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩემი თბილისელების ხარდაჭერით აუცილებლად გავიმარჯვებ და გავიმარჯვებ პირველივე. გასაგებია. თუ არის შესაძლებელი გორბის კვლევა დავბრუნოთ, რომ კიდე ერთი კითხვა დავსვა და შემდეგ უკვე გადავალთ ჩვენ სხვა თემებზე, რომელიც ამ ეტაპზე ვფიქრობ ძალიან აინტერესებს თბილისს და თბილისის მოსახლეობას. მესამე პოზიცია 6.5% ყოფილი პრემიერ-მინისტრი. რა ფაქტორია დღეს პირადად თქვენთვის აი წინა საარჩევნო პერიოდში? მე ბევრ კითხვას არ დავსვამ ამ მიმართულებით და მინდა მოვისმინო. განსაკუთრებული არაფერი, ჩვეულებრივი ერთ-ერთი ოპონენტია, 16 კანდიდატი ვართ, წარმოდგენილი ჩვეულებრივი ერთ-ერთი ოპონენტია. გართმევთ ადამიანურად, აი გულწრფელად ვამბობ, ადამიანურად გული მწყდება. რა უნდა გიორგი გახარიას იქ? აი უბრალოდ რა უნდა გიორგი გახარიას იქ?
ამ მდგომარეობაში, ამ ვითარებაში მისი დანახვა ადამიანურად მართლა გულიმწყდება. ჯერ მისი გადაწყვეტილება თებერვალში რაც გააკეთა. სად გარბი ხარ, რო გარბი ხარ? კანონი უნდა აღასრულო, ქვეყნის პირველი პირი ხარ, ხო, სად მირბი ხარ? სად მიდი ხარ? ეგ იგივეა, რომ აი რაღაც აი განსაკუთრებული თამაში რო იყოს და გუნდის თამაში იწყებოდეს და გუნდის კაპიტანმა მოედნიდან გამოვიდეს და თოსკო წავედ მე სახში მივდივარ აღარ მინდა თამაში. ეს რა იყო? ან იქ რა უნდა დღეს გიორგი გახარიას, ან რა უნდა ჩემ წინააღმდეგ დღეს გიორგი გახარიას. ხო დარწმუნებულია იმაში, ხო იცის რომ შანსი არ აქვს რომ ვერ მოიგებს, ხო იცის. რა იყო მისი შემოსვლის მიზეზი და მიზანი ამ საარჩევნო გარემოში? რატო შემოვიდა? ხო ამას აქ რამე ახსნა? რისთვის შემოვიდა? რომ კახკალაძეს დააკლოს შეიძლება ზოგადად რაღაცეები რომ დაეხმაროს ვის? თქვენი აზრით შემოვიდა, იმიტომ რომ ბევრი არ აქვს ხო მონაცემები თქვენთან შედარებით. სამწუხაროდ ნამდვილად გულიმწყდება ეხა ამას რო უყურებ ამ მდგომარეობაში და ამ ვითარებაში, მაგრამ ეს არის რეალობა და ეს არის მისი არჩევანი. კეთილი. ისე რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველას ნაბიჯებს. გადადგმულ ნაბიჯებს ყველაფერს შეაფასებს და ყველაფერს შესაბამის პასუხს გაცემს. გასაგებია. პრეზიდენტის ინიციატივაზეც კითხავთ, გასაგებია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, მაგრამ 2024 წელიც მალე მოვა, იმიტომ რომ ძალიან მალე გაიარა ამ 80 წელმა, 4 წლის წინ, სწორედ 2 დღით ადრე არჩევნებამდე თქვენც და თქვენი ოპონენტებიც იყავით სწორედ ამ გადაცემის სტუმარი წინა საარჩევნოდ და მაშინაც საკმაოდ დიდი მსჯელობა იყო, მაგრამ სწრაფად გავიდა ეს 4 წელი. წინ კიდე 4 წელია და მალე გავა. კოალიციური მთავრობა ახსენა სალომე ზურაბიშვილმა. არის თუ არა შესაძლებელი ქართულმა უცნებამ ნამდვილად ითანამშრომლოს სხვადასხვა პარტიებთან, მათ შორის თუნდაც ყოფილი პრემიერის პარტიასთან, თუ 2024 წელს მას ისევ ექნება პოლიტიკურ მოედანზე თამაშის სურვილი და რესურსი. დღეს დამისვეს ეს შეკითხვა და იგივე პასუხი უნდა გავცე, ხო? ეს არ არის არც სალომე ზურაბიშვილის გადასაწყვეტი, არც კახაკალაძის ან ვინმე რომელიმე სხვა პოლიტიკოსის გადასაწყვეტი იქნება თუ არა კოალიციური მთავრობა. ამას წყვეტს ხალხი. არჩევნების შედეგებით იქნება ცხადი 2024 წელს თუ რომელი კონკრეტული პარტია თუ პარტიები მოვლენ ქვეყნის მართვაში და ამის შემდეგ იქნება გადაწყვეტილება მიღებული არის აუცილებელი კოალიციური მთავრობა თუ არ არის აუცილებელი. ამიტომ 2024 წლამდე ძალიან დიდი დროა. დაველოდოთ, ბევრი რაღაცეები შეიცვლება, ბევრი სიახლეები შეიძლება იყოს. დაველოდოთ 2024 წელს, როგორც არის კონსტიტუციით განსაზღვრული, იქნება საპარლამენტო არჩევნები. ახლა როგორ მივდივართ 2024 წლამდე, აი რა ხდება თბილისში და რამდენად დიდი შანსები ექნება მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე მართლ პარტიას, საკმაოდ დიდი წილი თქვენზეც არის. თქვენ მომდევნო 4 წელი ისე უნდა იყოთ თბილისის მერი, ყველა რეიტინგი ამას ამბობს და 2-ც ძალიან მალე მოვა, ხო? 2017 წელს სიცოცხლით სავსე ქალაქი. აი ესეთ სლოგანი ჰქონდა თქვენ, რის გამოც მე მახსოვს რომ მაშინაც გაგაკრიტიკათ ოპოზიციამ, ხო? წლევანდელი სლოგანი კიდევ უფრო ამბიციურია. აი ახლა გითხარით, რას გულისხმობთ აი ამ სლოგანში, რას ველოდებით ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში? პირველი მინდა დავიწყო 2017 წლიდან, როდესაც პირველად მივიღეთ გადაწყვეტილება რომ კენჭი მეყარა დედაქალაქის მერობაზე. მარტივი არ იყო, გულწრფელად ვიტყვი, ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობა იყო ამ ხელა ქალაქის მერი, აიღო ამ ხელა პასუხისმგებლობა, ეს ხო უბრალოდ თანამდებობა არ არის, უდიდესი პასუხისმგებლობა და ძალიან დიდი ტვირთია, მაგრამ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ღირსეულად ვატარო ეს მძიმე ტვირთი. სიცოცხლით სავსე ქალაქი, ეს იყო 2017 წლის ჩვენი საარჩევნო კონცეფცია. პირდაპირ ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანი ფუნდამენტი შეიქმნა ამ საარჩევნო პროგრამით ამ 4 წლის განმავლობაში, რაც გავაკეთეთ. არ არსებობს მიმართულება, მაშინ 7 ძირითადი პოლიტიკა ჰქონდა, არ არსებობს არც ერთი მიმართულება, სადაც კონკრეტული გაკეთებული საქმეები არ იყოს. ურბანული მიმართულებით ჩვენ ვართ გუნდი, ვინც ქალაქის გენერალური გეგმა დაამტკიცა და წერტილი დაუსვა ქალაქის ქაოტურ განაშენიანებას. წერტილი დაუსვა იმ მავნე და მანკიერ პრაქტიკას, როდესაც კოეფიციენტების გადამეტება ხდებოდა. ახალი პარკები, ახალი
ახალი რეკრეაციული სივრცეები, როგორი გამწვანებულია დღეს ქალაქი, თუმცა უდიდესი რესურსი გვაქვს ამ მიმართულებით. სატრანსპორტო პოლიტიკა, ახალი ავტობუსები, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, არ ვიცი რომელი ერთი ჩამოთვალო საბავშვო ბაღები, სოციალური პროგრამები, ჯანდაცვის მიმართულებით 2 მილიონზე მეტი თბილისელის მოთხოვნა დავაკმაყოფილეთ დახმარებაზე. არ ვიცი რომელი ერთი პროგრამა ჩამოთვალო, ეს მყარი ფუნდამენტი შექმნილია და ჩვენი საარჩევნო პროგრამა მეტი სიცოცხლე ყველა უბანში მიუთითებს იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცე შევიტანოთ უბნების დონეზე, მეტი სპორტული მოედნები, მეტი პარკები, მეტი სკვერები, საზოგადოებრივი ტრანსპორტი კიდევ უფრო ხელმისაწვდომი უნდა გახდეს თითეული ოჯახისთვის, ყველა უბანში, ყველა ქუჩაზე, ინფრასტრუქტურული პროექტების მოწესრიგება, თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, ძველი თბილისის განახლება, ავარიული სახლების ჩანაცვლება, უსახკაროების მხარდაჭერა, რომ არც ერთი უსახკარო სტატუსის მქონე ადამიანი ბინის გარეშე არ დარჩება, ყველას დავაკმაყოფილებთ. სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები 26 ძალიან საინტერესო პროგრამა ჰქონდა, 5 ახალი პროგრამა დავამატეთ. საბავშვო ბაღების მშენებლობა 20 ახალი ბაღი უნდა ავაშენოთ, 25-ის რეაბილიტაცია გვაქვს დაგეგმილი. ყველა მიმართულებით გვაქვს კონკრეტული ხედვა და აქ თავარი რა არის, ხო მარტო ლამაზი სიტყვები ხო არ არის და ლამაზად დაწერო და მოამზადო საარჩევნო პროგრამა. ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელიც დაკომპლექტებულია პატიოსანი, პროფესიონალი, საქმის მცოდნე ადამიანებით, ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელმაც იცის როგორ უნდა გააკეთოს საქმე. მე მახსოვს, არავის ეგონა, რომ ჩვენ შევძლებდით 20 წლიანი პრობლემის მოგვარება. Sendpoint-ის სამშენებლო კომპანია Sendpoint-ი მაქვს ხედველობაში. სამშენებლო კომპანია სვეტი, ოლიმპიური ვარსკვლავი, აქსისი. საზოგადოებას ეგონა რომ ეს იყო მხოლოდ ლაპარაკი და ამას ვერ მოვახერხებდით, მაგრამ ყველას დაუმტკიცეთ, რომ ამ სირთულეებშიც ხედავთ გამოსავალს და ამ სირთულეებშიც პოულობთ შესაძლებლობებს და მაქსიმალურად გვერდით უდგებით ადამიანებს და მომავალშიც ასე იქნება. კოოპერატივით დაზარალებული, ბინათ მესაკუთრეების ამხანაგობი კოოპერატივით დაზარალებულები 3000-ზე მეტი ოჯახი. აი ისეთი თემების გაცოცხლება დავიწყეთ, რომ ადამიანებს წარმოუდგენელიც კი ეგონათ, ხო? ხალხი წასულია ემიგრაციაში, წვალობენ, შრომობენ იმისთვის, რომ თავიანთ ოჯახებს რაღაც 2 კაპიკი მოუტანონ, ბინა იყიდეს და ერთ მშვენიერ დღეს იღვიძებენ, არც ბინა აქვთ, არც ფული, ყველაფერი დაკარგეს. წარმოიდგინეთ, რამხელა უბედურება იყო ამ ადამიანებისთვის, ამ ოჯახებისთვის და ვარ უბედნიერესი ადამიანი, რომ ჩემ გუნდთან ერთად შევძელი, რომ ბედნიერება დამებრუნებინა ამ ოჯახებისთვის და ღიმილი დამებრუნებინა მათ სახეებზე და ასე ვაპირებთ მომავალში გაგრძელებას შემდეგი 4 წლის განმავლობაში. გასაგებია. გასული 4 წლიდან ბევრი საუბრეთ, გისმენდით კადრებიც გადიოდა და საზოგადოებაც ინფორმირებულია, ხო, თავად გადადგილდებიან და სარგებლობენ ყველა იმ სიკეთით, რომელიც შეიქმნა. რა არ გამოვიდა იმ 7 პოლიტიკიდან, რაზეც ღიად შეგიძლიათ თქვენ ახლა ისაუბროთ. კი, იყო ასეთი პროექტებით, მაგის თქმაც არ მერიდება. მოგვიწია ძალიან ბევრი პროექტის დროებით შეჩერება, რომელზეც საუბრობდი, რომ აუცილებლად განვახორციელებდით ამ 4 წლის განმავლობაში. ასეთი იყო ვაჟა-ფშაველას გამზირის რეაბილიტაცია, წერეთელი, ქეთევან დედოფლის, ასეთი იყო მაგალითად ბაგებისა და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა, რომელიც დღეს დავიწყეთ. მოგვიანებით დავიწყეთ, კი, დღეს ჰქონდა, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში უნდა დაგვეწყო. ასევე ეს იყო საბაგიროს მშენებლობა, მთაწმინდისა და რუსთაველის დამაკავშირებელი ისტორიული საბაგირო, ისეც ამდენი ხანი უნდა დაწყებულიყო, მაგრამ მეგობრებო, ამასაც აქვს თავისი ახსნა, აი აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, რომ ამ პანდემიის პირობებში 2 წელი ფაქტიურად გაჩერებული ვიყავით, ვერაფერს ვერ ვაკეთებდით, იმიტომ რომ თანხები რაც მობილიზებული ქონდა ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გადამისამართებული იყო იმ ოჯახების, იმ ადამიანების მხარდასაჭერად, ვისაც ყველაზე მეტად გაუჭირდა ამ პანდემიის პირობებში, სამსახურის გარეშე, ხელფასების გარეშე დარჩა და მართლა ხელით ვატარებდით პროდუქტებს იმისთვის, რომ ამ ოჯახებს როგორმე შვება ყოფილიყო ამ ოჯახებისთვის და მაქსიმალურად გვერდით დავდგომოდით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტები არ განხორციელდება. ამასაც გავაკეთებთ და ამაზე მეც გავაკეთებთ, იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქი იყოს ყველაზე მოწესრიგებული, იყოს გამართული ინფრასტრუქტურა, იყოს გამართული საზოგადოებრივი ტრანსპორტი და იყოს ყველაზე მწვანე ქალაქი ევროპაში. ბატონ კახა, ჭავჭავაძის რეაბილიტაცია, ხო, სრულიად სხვანაირია, სრულიად ახლებული, სრულიად თანამედროვე. აი, როდესაც ეს პროექტი დაიწყეთ, პირადად თქვენ ნერვიულობდით თუ არა, იმიტომ რომ შემდეგ ამას მოყვა ძალიან დიდი არა, მაგრამ გარკვეული წრეების მხრიდან რაღაც ქილიკი, კრიტიკა
და თითქოს რაღაც ტალღის აგორებასაც ცდილობდნენ ადგილზე რომ არ ვარგოდა ეს პროექტი, მაგრამ აი დღეს ამ გადასახედიდან რამდენად გაამართლა, კადრებიც თუ არის შესაძლებელი რომ ნახოთ და გითხარით აი რამდენად რთული იყო პირადად თქვენთვის. ირაკლი გულწრფელად ვიტყვი რომ ველოდებოდი თავიდანვე რომ გარკვეული უკმაყოფილება იქნებოდა პირველივე დღეებში. ზოგადად ჩვენ რეფორმებთან მიმართებაში, სიახლეებთან მიმართებაში ცოტა გარკვეული ცივი დამოკიდებულება გვაქვს პირველ ეტაპზე. თუმცა მერე უკვე როდესაც პროექტი სრულდება, ამ შემთხვევაში როგორც ჭავჭავაძე განხორციელდა, რა თქმა უნდა ადამიანებს მოწონთ, მაგრამ ამ პროექტის ბენეფიტი ჯერაც არ გვაქვს მიღებული სრულყოფილად, იმიტომ რომ ეს ხო არ არის მარტო ერთი კონკრეტული პროექტი, ამას ჭირდება გაგრძელება. ის დაგეგმილი რო გვაქვს მელიქიშვილი, კოსტავა, რუსთაველის რეაბილიტაცია. ეს საერთო ჯამში ჩვენ მოგცემს რეალურად იმის შესაძლებლობას, რაც დღეს ყველას გვაწუხებს, ხო? ეს სატრანსპორტო კოლაფსი, რაც გვაქვს ქალაქში. ამას ემატება ჭკვიანი შუქნიშნები, ეს ჩვენი სატრანსპორტო რეფორმა, სატრანსპორტო პოლიტიკა, ხოლო ავტობუსების ჩანაცვლებით კი არ შემოიფარგლება, რაც მარტო ლამაზი ავტობუსების შემოყვანა კი არ არის ამ პროგრამის ძირითადი შინაარსი. ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება, რაც საერთო ჯამში ამ ყველაფრის განხორციელება მოგცემს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ქალაქში ყველას კონდეს თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა. ფეხით მოსიარულე, რომელიც პრიორიტეტი არის და გვახსოვს ჩვენ რა ხდებოდა წლების განმავლობაში, ვერ გაივლიდი ფეხით ჭავჭავაძეზე, უბრალოდ პარკინგებად იყო ქცეული მთელი ეს ტროტუარები, ასევე ეკომეგობრული ტრანსპორტი ერთ-ერთი პრიორიტეტული გახდა და ნახეთ, როგორ გადაადგილდება, ეს არის სკუტერები, ეს არის მოტოციკლები, ველოსიპედები, ყველასთვის შეიქმნა შესაბამისი სივრცე და საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც აუცილებლად ამ რეფორმის ფარგლებში უნდა იყოს დედაქალაქში ყველაზე სწრაფი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა მოიხმაროს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მაგისთვის კეთდება, ყველასთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს, რომ ავტობუსით და მიკროავტობუსით გადაადგილება დედაქალაქში იყოს ყველასთვის კომფორტული და ყველასთვის ყველაზე სწრაფი. ამ 4 წლის განმავლობაში, რადგან სატრანსპორტო მიმართულებით გავაგრძელეთ საუბარი, რამდენად დიდი სამუშაოების გატარება მოგიხდათ ინფრასტრუქტურის კუთხით, იმიტომ რომ გაქვთ ხოლმე პრეზენტაციები ახალ ავტობუსებთან დაკავშირებით. ყოველთვის გეგმავთ, რომ მიკროავტობუსები თუნდაც იყოს ახალი, უფრო კომპაქტური. წლის ბოლოსთვის მთლიანად განახლებული. რამდენად მასშტაბური იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში ეს გეგმა, ეს ჩანაცვლების პროგრამა? სატრანსპორტო რეფორმა ერთ-ერთი უმსხვილესი რეფორმა იყო, თავისი მასშტაბებით, თავისი სიდიდით, თავისი დანახარჯებით. და ეს არ არის 4 წლიანი და 5 წლიანი პროგრამა. 10 წლები დაჭირდება სრულ ათვისებას და პროექტის სრულ განხორციელებას. აქ ასევე მეტროზეც არის საუბარი. მეტროს ვაგონების განახლება, ახალი ვაგონები გვინდა შემოვიყვანოთ. წლის ბოლოსთვის ძალიან მალე გვეცოდინება გამარჯვებული კომპანია, რომელიც ვალდებული იქნება 40 ახალი მეტროს ვაგონი შემოიყვანოს. ის ვაგონები, რომელიც რეაბილიტაცია შესაძლებელი, განვაახლებთ, მოვაწესრიგებთ, მეტროს სადგურების განახლება, რეაბილიტაცია, ჭკვიან შუქნიშნებზე საუბრობთ. ეს არის ძალიან მაგარი სისტემა, რომელსაც ყველა დიდი ევროპული დედაქალაქი და დიდი ქალაქები იყენებს. ზოგადად, შუქნიშნები ერთმანეთს კომპიუტერულად უყურებენ და თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, რომელ ქუჩაზე გაატაროს რა რაოდენობის ავტომობილები, იმისთვის რომ საცობები არ გამოიწვიოს. ესეც ათეულობით მილიონი ევრო ჯდება ამ პროექტის განხორციელება. საერთო ჯამში ჩვენ მივიღებთ იმ შედეგს, რაც განვითარებულმა დიდმა ქალაქებმა. სადაც იგივე პრობლემები იყო, რაც დღეს ჩვენთან არის 20 წლის წინ, ჩვენს იგივე გზას გავდივართ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთან, როდესაც დამთავრდება ამ პოლიტიკის განხორციელება თავისი ინფრასტრუქტურით, მთლიანად გამართული იქნება ეს სისტემა. ხო, მზიური, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პროექტის მიმართ თბილისელების დამოკიდებულება არის ცალსახა, იპოდრომის ტერიტორია. იპოდრომი, რომელიც პარტიის დამფუძნებლის მხრიდან ხო უდიდესი საჩუქარია თბილისელების. ძალიან დიდი და უმნიშვნელოვანესი პროექტია ჩვენი ქალაქისთვის. მე გეტყვით, რომ პირველი რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, საქველმოქმედო ფონდ ქართულს, რომ ეს ტერიტორია გადმოგცა და ამას დაემატა ის, რომ მერია ერთ-ერთს არ დახარჯავს პროექტის განხორციელებაზე, თვითონ ფონდი არის პასუხისმგებელი, რომ
უკვე გაკეთებულს, გალამაზებულს, კეთილმოწყობილს ჩაგვაბარებს. ამ წუთში მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა, მოსამზადებელი სამუშაოები დაწყებულია, თუმცა საზოგადოების მხრიდან იყო მოთხოვნები, რომ უფრო მეტი დელოები განვახორციელოთ ამ პროექტის სახით და გარკვეული ცვლილებები შედის პროექტში და ძალიან მალე საზოგადოებას წარუდგენთ ამ განახლებულ პროექტს და გავაგრძელებთ სამუშაოებს. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ამ ხელა ტერიტორიაზე ქალაქის ცენტრალური პარკი გვექნება, რომელიც ყველანაირად კეთილმოწყობილი იქნება, ყველანაირად უზრუნველყოფილი იქნება, სადაც ადამიანებს, დიდებს, პატარებს, მოხუცებულებს ექნება შესაძლებლობა გაერთონ, დაისვენონ, იუარჯიშონ. მე მართლაც მიამაყება, როგორც ქალაქის მერს, რომ ჩვენ მოვახერხეთ ჩვენი განხორციელებული პროექტებით, რომ საპარკე კულტურა შემოვიტანეთ დედაქალაქში. ნახეთ, უბრალოდ რა ხდება რეაბილიტირებულ პარკებში, რეაბილიტირებულ სკვერებში. ნახეთ რა ხდება მზიურში, დედაენის და 9 მარტის ბაღები, კიკვიძის პარკი, ვაკის პარკის რეაბილიტაცია მიმდინარეობს ახლა გლდანში მე-6 მიკრორაიონში ულამაზესი სივრცე გავაკეთეთ. აი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს სივრცეები ავითვისოთ და შევქმნათ მწვანე ტერიტორიები. სამწუხაროდ ბევრი რეკრეაციული ადგილი არის გასხვისებული წინა ხელისუფლების დროს და დღეს გვიწევს ჩვენ ამ ყველაფრის გამოსყიდვა, ეს გარკვეული თანხები გვიჯდება. ხშირ შემთხვევაში ადგილმონაცვლეობას ვაკეთებთ, მაგრამ რა მნიშვნელობა ის მიწაც ფასია და ღირებულია და ვითანხმებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. იპოდრომი საჩუქარია ძალიან მნიშვნელოვანი, მასშტაბური, ისტორიული, მაგრამ გუდიაშვილი ორბელიანი ამაში მოგიხდათ ფულის გადახდა, დახარჯვა, მაგრამ გამოიყურება ძალიან კარგად, ხო? აი ამ პროექტებზეც მინდა თქვენი პოზიცია მოვისმინო, როგორ რანაირად დაიგეგმა, რამდენად კმაყოფილი ხართ პირადად თქვენ და კიდევ რა იგეგმება მიმდინარე 4 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ მე მახსოვს 2017 წელს თქვენ დებატების დროს თქვით, რომ მარტო ერთი ცენტრალური ნაწილი არ არის თბილისი და უნდა მოხდეს ყველა ტერიტორიის განვითარება, ხო? ძველი თბილისი მაგალითად არის ის განსაკუთრებული სივრცე, სადაც უამრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. შესაბამისად, ამ ყველაფრის მოწესრიგება, განახლება, რეაბილიტაცია ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია და ასეულობით მილიონი ლარი იხარჯება ამისთვის. ამის ნათელი მაგალითია ორბელიანის მოედანი, მიმდებარე ქუჩები, გუდიაშვილის მოედანი თუ როგორ კეთდება, დარეჯანის სასახლე, მაგრამ ჩვენ მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებით. რა თქმა უნდა გავაგრძელებთ, იმიტომ უამრავი, აი მაგალითად გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი ძალიან მალე დამთავრდება. მაგრამ ამაზე ხო არ ჩერდებით. კიდევ ირგვლივ უნდა ნახოთ, რამდენი შენობა ნაგებობა, რამდენი ოჯახი, რამდენი ადამიანი ელოდება, რომ ხვალ ძეგ მათთანაც მივალთ, მათთანაც რეაბილიტაციას ჩავატარებთ და ეს განახლებული შენობა ნაგებობები, ეს არის ჩვენი სიმდიდრე, რაც ამ ქალაქის განსაკუთრებულობას წარმოადგენს. ამ ქალაქის აი იმ თავისებურ პეცს საჩვენებს, რომელიც თბილისს გააჩნია მისი ძველი უბნებით, მისი ისტორიული შენობა ნაგებობებით და ამ ყველაფერს ჭირდება მოწესრიგება, ჭირდება მოვლა პატრონობა და ჩვენ საარჩევნო პროგრამაში ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ადგილი უჭირავს ძველი თბილისის განახლებას და მოწესრიგებას. გასაგებია, აქვე უნდა გკითხოთ პროექტები, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, რომელიც უკვე გაკეთდა ამ 4 წლის განმავლობაში. აი 2025 წელს როგორ თბილისს დაუტოვებს კახა კალაძე საქართველოს? არა მხოლოდ თბილისს. ძალიან კარგი კითხვაა. ნუ არ მიყვარს ხოლმე წინასწარ არაფერზე საუბარი, აი ერთადერთი რაც შემიძლია თბილისელებს დავპირდი, აი აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ ამას. მზად ვარ 24 საათიან რეჟიმში ვიმუშაო ამ ქალაქისთვის, ვიმუშაო ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის. მე ახალგაზრდა კაცი ვარ და შრომის მოყვარეობა ჩემი წარმატების ფორმულაში ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ადგილი უკავია. შესაბამისად, არასდროს არ ყოფილა რომ კახა კალაძეს შრომა, მუშაობა ეთაკილებოდეს და ახლაც ასე ვარ. ახლაც ასე ვარ, ყოველთვის მეტი და მეტი მინდა რომ კარგი პროექტები განვახორციელო, იმიტომ რომ ამით ხო ადამიანები იღებს სიამოვნებას, ამით ხო კმაყოფილებას ის ოჯახები, ვისაც უშუალოდ ეხება. ეს, როდესაც მე ვხედავ ამ გახარებულ ბედნიერ ადამიანებს, ეს არის ჩემთვის ვერ წარმოიდგენთ რამხელა პოზიტივის მომტანია, რამხელა ბედნიერებაა. შესაბამისად, ერთს გპირდებით თბილისელებო, რომ მზად ვარ 24 საათიან რეჟიმში, ჩემს გუნდთან ერთად ვიშრომოთ, ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქი იყოს უფრო მოწესრიგებული, იყოს უფრო გამართული ინფრასტრუქტურა, იყოს უფრო მეტი რეკრეაციული და მწვანე სივრცეები,
საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი, ყველა უბანში, ყველა ქუჩაზე. მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, განახლებული შენობა ნაგებობები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, საბავშვო ბაღები, ყველა მიმართულებით მზად ვართ, რომ კარგი საქმეები და მასშტაბური პროექტები ვაკეთოთ ჩვენი ქალაქისთვის. კეთილი. წარმატებები უნდა გისურვოთ, თუმცა ჯერ არ ვასრულებ, რამდენიმე საკითხი კიდევ დარჩა, რაზეც მინდა თქვენი რეაქცია და შეფასება მოვისმინო. პირველი მსოფლიო ფეხბურთის ვარსკვლავები, რომლებიც ვიდეო მიმართვა, ვირუსულად მოედო სოციალურ ქსელებს. ეს რამდენად მნიშვნელოვანია პირადად თქვენთვის. ესეთი ორიგინალური საარჩევნო კამპანია, თუნდაც ამ ნაწილში, ხო? ალბათ, რა ვიცი, ბევრი ქვეყნის მერობის კანდიდატისთვის იქნება წარმოუდგენელი. Ცოტა ფრაგმენტი ვნახოთ და შემდეგ თქვენ კომენტარს მოვისმენთ. Ciao Cala, ciao amico mio. Ti volevo fare in bocca al lupo per la tua probabile, possibile e speriamo certa rielezione come sindaco di Tbilisi. Sono sicuro che i tuoi concittadini avranno apprezzato il tuo lavoro e ti conosceranno sempre di più. Un grande in bocca al lupo dal tuo amico Paolo. Ciao. Ciao Caca, ti mando un grosso in bocca al lupo sperando che tu possa ancora comandare il tuo paese. Quindi forza, sei il numero uno. Un abbraccio, ciao. Fratello, ti faccio il video come piaceva a te dopo una bellissima corsa. Ti mando un grandissimo in bocca al lupo per le nuove elezioni per il sindaco di Tbilisi. Sei forte, lo sa anche il tuo popolo. Sono orgoglioso di te e ti mando un grandissimo abbraccio e un grandissimo in bocca al lupo. Ciao fratello. Ciao cara, mando un abbraccio, un salutone e speriamo di vederci presto in Georgia. Ciao Caca, che dire dai, tanto in bocca al lupo per le elezioni. Mi auguro che il popolo georgiano ti dia ancora fiducia, visto l'ottimo lavoro che hai fatto. Io tifo per te. So che persona seria sei, per cui niente, forza Cala e speriamo tu sia di nuovo sindaco perché te lo meriti. Ciao, ciao amico mio. Caro Cala, so che il 2 di ottobre a Tbilisi ci saranno le elezioni di sindaco, so che sei stato bravissimo, sono sicuro che verrai rieletto. Fammi sapere, forza Cala, forza Tbilisi, forza Georgia. Perché no? Sempre forza Milano. Ciao, un abbraccio forte dal tuo amico Adriano Galliani. Ciao. ვიცე კაპიტანი, აი რა არის ეს თქვენთვის? ემოციურია ჩემთვის, იმიტომ რომ აქ არის ადამიანები, ვისთან ერთადაც მართლაც ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიეს სპორტულ კარიერაში და არა მხოლოდ საფეხბურთო თვალსაზრისით, ამ ბიჭებთან დღესაც მეგობრობა მაკავშირებს და ჩემთვის ყველაზე მთავარი ეს ადამიანური ურთიერთობებია, რომელიც დღესაც რჩება და როდესაც მილანში ჩავდივარ, იტალიაში ჩავდივარ, როგორც საკუთარ სახლში ისე ვგრძნობ თავს, არასდროს არ გამიწყვეტია კომუნიკაცია ბიჭებთან და მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის, ეს სიურპრიზი იყო ჩემთვის და რა ვიცი, იმედებს გაუმართლებ. ფაქტი არის, რომ თბილისის მერობის კანდიდატს გულშემატკივრობენ, აი ასე. და ჩვენი საუბრის ბოლოს, მთავარი გულშემატკივარი თქვენთვის არის თქვენი ოჯახი. ჩვენ იმედის კვირაში გვქონდა რეპორტაჟი, რომელმაც ნახვების რეკორდი მოხსნა და ასევე რეიტინგიც ჰქონდა ძალიან მაღალი. აი ეს კადრებიც, რა თქმა უნდა, ვრცელდებოდა სოციალურ ქსელში საკმაოდ ვირუსულად. აი ოჯახის ფაქტორი და რამდენად რთულია აი ამ პროცესში, აი იმ გზის გავლა, რომელსაც თქვენ გადიხართ ყოველდღიურად, იმიტომ რომ ბევრჯერ ჰქონდათ მწვავე რეაქცია იგივე მედიასთან, როდესაც ბავშვების თემას ეხება, როდესაც პირადს ეხება, პირად სივრცეს ეხება და ასე შემდეგ. კი, ნუ ძალიან რთულია, თუმცა მე შეჩვეული ვარ ამ ყველაფერს, უბრალოდ რა თქმა უნდა, უფრთხილდები დედას, უფრთხილდები მამას, ჩემს მეუღლეს, ბავშვებს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვეუბნებივთ ხოლმე, რომ ტელევიზორს არ უყურონ და რაც იმედია მალე დამთავრდება ეს არჩევნებიც, იმიტომ რომ ძალიან გულდასაწყვეტია, ყველანაირ ზღვარს გადალახეს, ყველანაირ სიბინძურეზე წავიდნენ, თუ კი რამე შეიძლებოდა ადამიანს მოიფიქრებინა, მაგრამ არაუშავს. საზოგადოება და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ყველას და ყველაფერს გასცემს პასუხს, იმიტომ რომ
ესენი არიან ადამიანები, ესენი არიან კონკრეტული ტელევიზიები, ვინც ყველაზე ძვირფას ებრძვის ამ ქვეყანაში, ებრძვის ჩვენს სარწმუნოებას, ებრძვის ჩვენს ეკლესიას, ებრძვის ჩვენს ტრადიციებს, კულტურას, წარსულს. მაგრამ ჩვენ ვართ ის ადამიანები და ვალდებულება გვაქვს რომ ეს ყველაფერი დავიცვათ ჩვენი სარწმუნოება, ამას აუცილებლად გავაკეთებ, დავიცვათ ჩვენი ეკლესია, დავიცვათ ჩვენი წარსული, კულტურა, ტრადიციები და დავიცვათ ჩვენი მომავალი, დავიცვათ ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ამას ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო და კახკალაძე ყოველთვის გააკეთებს, სადაც არ უნდა იყოს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და იყავით მაყურებლის პირისპირ, მხარდაჭერა ოჯახში, მხარდაჭერა მეგობრებში, მხარდაჭერა თბილისელებში და დავალოდოთ ახლა 2 ოქტომბრის დღის ბოლოს რა შედეგები იქნება. წარმატებებს გისურვებთ. კახკალაძე იყო მაყურებლის პირისპირ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.